სახალხო გარემო უამრავი სიურპრიზი და საჩუქარი მაღაზია ელექტრონიკა გილოცავს დამდეგშობა ახალ წელს და მომხმარებელს უპრეცედენტო აქციაში მონაწილეობას გთავაზობთ. Ესაუბრეთ შესახვედრად მაღაზია ელექტრონიკა განსაკუთრებულად ემზადება. აქციათა ბუმი რამდენიმე დღის წინ დაიწყო და 15 იანვრამდე გაგრძელდება. ელექტრონიკაში მისულ ყოველ მომხმარებელ სხვადასხვა სახეობის საყოფაცხოვრებო ტექნიკის შეძენისას სასურველი საჩუქრის მიღება შეიძლება. კედოლის სურვილის მიხედვით არჩევანია ან საჩუქარი ან ვაუჩერი. ვაუჩერი არის თვითონ ნივთის ღირებულების 10%-ის ოდენობით მოყვება. Რომლის განაღდებასაც თვითონ კლიენტი, ანუ მყიდველი შეძლებს 1 იანვრიდან 15 იანვრის ჩათვლით. Ანუ თუ ყიდულობ სიტყვაზე 1000 ლარის საქონელს, ეძლევა 100 ლარის ვაუჩერი, მოდის 1 იანვრიდან 15 იანვრის ჩათვლით და ანაღდებს ამ ვაუჩერს. Ანუ თუ ყიდულობს მაგალითად 200 ლარის საქონელს, 100 ლარი ეგრევე ადგილზე აკლდება. Магазия электроника потенциал მყიდველზე ყოველთვის განსაკუთრებულად ცნავს. Ასე საუბრობენ ის მომხმარებლები, რომლებიც საახალწლო აქციის მონაწილეები გახდნენ. Ძალიან კარგი მაღაზიაა, საუკეთესო აქციები აქვს, ფასდაკლებები აქვს, ნებისმიერ შეძენილ ნივთზე საჩუქრად მოყვება ძალიან კარგი საჩუქრები. მე პირადად ვურჩევ ყველას, რომ მოგზალის მაღაზია ელექტრონიკაში, შეიძინოს ნივთი და მიიღოს საჩუქარი. მიაკითხეთ ელექტრონიკას და შეხვდით ახალ წელს ახალი საოჯახო ტექნიკით. მისამართი ზუგდიდი, კოსტავას ნომერი 3.